ბრძოლა 18 ფლანდიასაკის მოყვარულ სპორტსმენთა შორის უმსუბუქესი წონითი კატეგორია ლურჯი კუთხე ლევან შაინიძე ისევ 18 წლამდე ასაკ ლევან შაინიძე ბათუმის საბრძოლო აკადემია ჩვენ მასთან ერთად ხედავთ ხვიჩა ქორიძეს და გოჩა შაინიძეს ბათუმის საბრძოლო აკადემიიდან მებრძოლებს სხვათაშორის ჩვენ ხედავთ გოჩა შაინიძეს რომელმაც GFC 18-ზე ძალიან სანახაობრივი კამბექი გააკეთა ყველას დაამახსოვრა განსაკუთრებული კამბექით თავი და ვნახოთ მაშასადამე ლევან შაინიძე როგორ ბრძოლას შემოგთავაზებს და ჩვენ ხედავთ წითელ კუთხეს ილია ბოკუჩავას მებრძოლი ფოთიდან წარმოგიდგენთ მებრძოლს ლურჯ კუთხეში ასაკი 16 წლის წონა 56 კილოგრამი და 700 გრამი სიმაღლე 165 სანტიმეტრი სამოყვარულო დებიუტი წარმოადგენს ბათუმის საბრძოლო აკადემიას საქართველო ბათუმი ლევან შაინიძე ბათუმის საბრძოლო აკადემია დებიუტი წარმოგიდგენთ მებრძოლს წითელ კუთხეში ასაკი 16 წლის წონა 56 კილოგრამი და 700 გრამი სიმაღლე 160 სანტიმეტრი სამოყვარულო დებიუტი წარმოადგენს კლუბს ფოთი საქართველო ფოთი ილია ბოგუჩავა რეფერი რინგზე გურამ ნარსია 3 ორწუთიანი რაუნდი პირველი რაუნდი იწყება პირველი რაუნდი დაიწყო პირველი რაუნდი. ბოკუჩავამ განხორციელა პირველი დარტყმა ფეხით. მებრძოლები უტევენ ერთმანეთს კორპუსის არეში. სხვათაშორის ორივე საკმაოდ აქტიურად მუშაობს. პირველ ბრძოლასთან შედარებით. აი ლევან შაინიძე შევიდა ფეხში და ცდილობს გადაიყვანოს, ნახოთ რამდენად გამოვა. გადაიყვანა კი ბატონო. ძალიან კარგად. შეკრა კიდევაც და მაგრამ გაექცა, ეს აღარ უნდა მოსულოდა. ეგრევე დააფიქსირა ფეხები და იჩქარა ცოტა არაუშავს ის მაინც მონგებიან პოზიციაში აგრძელებს მონგებიან პოზიციაში ოფენს და მუშაობას მას ჭირდება ახლა აქტიურობა ცდილობს რომ ზურგზე ავიდეს და გამოუვა კიდევაც კი ბატონო აღმოჩნდა ზურგზე ფეხები ჩაახვია ეხლა უნდა გაჭიმოს ფეხებით რომ დაიმორჩილა არა არ გაჭიმა და იმიტომაც დგება ის და არ უნდა გაექცეს ეხლა ამაზე უკეთესი რაღა მშვენიერ პოზიციაში აი ეხლა უნდა გადავიდეს უკვე კისერზე ძალიან კარგი პოზიციაზეა ნამდვილად ცდილობს ნახოთ რამდენად გამოუვა კი ბატონო სავარაუდოდ გამოუვა თუ ხელი შეიტანა აი ნახოთ რამდენად განვითარებს და აი არა ხელი არ აქვს შეტანილი რთული ამ პოზიციიდან რამის გაკეთება არა არა არ უნდა აყენო არ უნდა აყენო ესე და მეორე ჯერაც გადაიყვანა უკვე პარტერში ნაბძულები კორპუსის არეში ურტყამენ ერთმანეთს ბოკუჩავა ცდილობს რომ გამოვიდეს ამ პოზიციიდან და დრო პირველი რაუნდი დამთავრდა
საკმაოდ აქტიური პირველი რაუნდი შეგხვდა სხვათაშორის. ნამდვილად. ბრძოლემა კარგად დაიწყეს კორპუსის არეში. დარტყმების მიყენება. ახლა ისინი მიიღებენ თავიანთ კუთხედან დარიგებს და ნახოთ აბა როგორ მეორე რაუნდს შემოგთავაზებენ. აქედან უნდა დაეხჩო უკვე, მაგრამ იჩქარეს იჩქარა ლევან შაინიძემ, მაგრამ არ აუშავს. Та меоре раунди. Карги дартма განხორციელა корпуსის არეში ლევან შაინიძე. Дай კიდევ карги дартма. Аргат შევიდა ფეხში. გადაიყვანა. შეკავი ფეხები. ფეხები არ შეკრა. მაგრამ მონგებიან პოზიციაშია, სჭირდება რომ აქედან იაქტიუროს, გააგრძელოს ბრძოლა. ემუშავება კორპუსის არეში ლევან შაინიძე. კარგად განვითარა. აღმოჩნდა გვერდეთა კონტროლზე. Та შეიძლება აქედან ფულ მაუნტის განვითარებაც ნახოთ. კონიც თილოს რომ აქედანაც ფიზიკურად ძლიერია შაინიზე და უკვე ჭკლიტავს დაბლა რა აწვალებს და ძლიერ ნამდვილად რომ ფიზიკურად კარგად გამოიყურება. კიდე ერთხელ გადაიყვანა. თითქოს თავი უჭირავს ილია ბოკუჩავას, მაგრამ აქედან რთულია დახრჩობა, რადგან არ აქვს დაფიქსირებული ხელი. 10 წამი დარჩა. ან ძალიან ცუდად უჭირავს უკვე. მეორე რაუნდიც გამოიწურა. შაინიძე სასარგებლოდ ესე ვიტყოდი. ორივე რაუნდში დომინირებს. მესამე რაუნდი. ნახოთ, ორი რაუნდი დიდი ალბათობით ლევან შაინიძე მოიგო. ნახოთ მესამე რაუნდში როგორ ბრძოლა შემოგთავაზებენ ბიჭები. ძალიან კარგი დარტყმები განვითარა ლევან შაინიძემ კორპუსის არეში, ფეხითაც კიდევ ერთი დარტყმა მიაყენა. თითქოს ასევე პასუხი გასცა მას ბოკუჩავამ. კარგად და ნიკაპში მომარტყაო ამბობს ბოკუჩავა. კარგად ემუშავება შაინიძე. ბოკუჩავა ეცადა ფეხში შესვლას, მაგრამ ლევან შაინიძე კარგად დაეცა თავი და ძალიან კარგად განვითარა მახჩობელა, მაგრამ მას ჭირდება ახლა რომ დანებდა? არა ჯერ.
ესე არ დანერდება. ლევან შაინიძე ჭირდება რომ ფეხებითაც დააფიქსიროს. არა, მარჯვნე უნდა იაროს პირიქით ახლა. მარჯვნე უნდა მარცხნე წამოვიდა, არასწორად წამოვიდა. ლევან შაინიძე ისევ მონგებიან პოზიციაშია, აგრძელებს მუშაობას. აქედან რთულია ძალიან დახრჩობა. Ну 10 წამი დარჩა, ესე დამთავრდება ეს ბრძოლა. შენია ლევა. აი 10 წამი, ბოლო 10 წამი და მორჩა მესამე რაუნდიც და შეიძლება თამამად ითქვას რომ ლევან შაინიძე ახლავთ გამარჯვებული დიდი უპირატესობით. ნამდვილად. ლევან შაინიძე ბათუმის საბრძოლო აკადემია. აი ჩვენ ხედავთ სპორტსმენებს და ჯილდოვებს საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნებების ეროვნული ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი ბატონი გიორგი ჩიტაშვილი და გამარჯვება შეგვიძლია მიულოცოთ ლურჯი კუთხე ლევან შაინიძე სრული დომინაციით.